ბატონო ბიძინა ღმერთმა დაგლოცოს, დიდი კელაპტარი მოიტანეთ. ჩვენ ასე გადაყრილები ზოგი რის გამო, ზოგი რის გამო ალალბედზე სხვა ქვეყანაში თავის გადასარჩენად მუშაობა, შრომა, წვალება და ასე შემდეგ და ვაი და თუ მოვახერხებთ და თუ მოკვდებით აქ კიდე იმას გვამადლია რომ ჩვენ ქვეყანაში თურმე დასამარხად სახელმწიფოს ფულით უნდა ჩაგვასვენონ. და ესეც თურმე დასამადლებელი გვქონია. აი ის იმაზე მწყდება გული, რომ ქართველებმა ერთმანეთი დახოცეს, ქართველები დაიჭირეს, ქართველები ერთმანეთს ლანძღავენ, აგინებენ და სიმართლე არის სულ სხვაგან, რომლებმაც უნახავი ნახეს საქართველოში, ქართველი ერის სახელმწიფოებრიობა, ქართველი ერის სახელი, ჩვენი ქვეყნის ყველანაირი რესურსი გამოიყენეს თავის დასასიკეთოდ, გამდიდრდნენ, ჯიბეში ფული ჩაიგდეს, ესეთი რაღაცეები დაატრიალეს და ეს ხალხი დაჯდება ახლა და დაიწყებს ერთმანეთის ლანძღვაგინებას რა, იმიტომ უნდა გავაგრძელო ჩემი საქმე, რასაც ვაკეთებ და მერე შეგეხმიანებით და დავილაპარაკოთ.